განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ბრალდებით სარფში 1993 წელს დაბადებული მოქალაქე დააკავეს. სამართალ დამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას ორ შეკვრად დაფასებული ნარკოტიკი ამოიღეს, რომელიც ექსპერტიზის დასკვნით 6 გრამ ჰეროინს შეიცავს. ბრალდებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო აფცელებს. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ბრალდებით სარფში ერთი პირი დავაკავეთ, რომლის პირადი ჩხრეკისას ჰეროინის შემცველი 12 გრამი ნარკოტიკი ამოვიღეთ. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს.